ბატონი ბიძინა იოშვილი გამოვიდა და რა თქვა? ნაციონალური მოძრაობა რა შუაშიაო? უფრო მეტი გამარჯვება მოვიპოვეთო ჩვენო. საბოლოო დამარცხდა აგენტურა საქართველოში, რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობის სახით, თავისი deep state-ით და ყველაფრით. როგორ უნდა გავიგოთ სხვანაირად? ესე იგი, ხვალ და ზეგ მინიმუმ ჩვენ, ანუ მე ესე გავიგე ბიძინა ივანიშვილის ნათქვამი, რომ ნაციონალური მოძრაობა აქ საერთოდ რა შუაშია, საბოლოოდ დავამარცხეთ ჩვენ, ანუ გამომდინარე აქედან ჩვენ ხვალ ზეგ და აწი, არ ვიცი მე, ერთი წლის მერე თუ კი არჩევნები რომ მოვა 28 წელს, ოცნების მხრიდან სიტყვა გაგება რომ აი ჩვენ თუ არა ნაცები მოვლენ, დამთავრებული, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილმა თქვა ეს ხაზგასმით, მეტი არაფერი არ უთქვამს იქ. არც არაფერი უთქვამს რომ აბა შენ იცი კახა ეხა დაიწყე თბილისში აღშენებობა, თქვენ 63-მა კანდიდატმა მოიგო, ხო? სოფლებში, ქალაქებში დაიწყეთ ხალხზე ზრუნვა, არა. ეს თქვა და წავიდა. ანუ ხვალ და ზეგ მაინტერესებს ოცნება როგორ გააგრძელებს პოლიტიკურ ასპარეზობას აი ამ ნაციონალური მოძრაობის უკვე დასრულებული არარსებული ნაციონალური მოძრაობით. ეს ბიძინა ივანიშვილის სიტყვები მე ესე გავიგე. თქვენ როგორ გაიგებთ, ეს საინტერესოა. ან მაყურებელმა როგორ გაიგებს?